რუსთავში ისტორიულ ციხესთან შუა საუკუნეების სასახლის არქეოლოგიური კვლევა მიმდინარეობს. ბოლო ათწლეულების ყველაზე მასშტაბური ექსპედიცია ორი დღის წინ დაიწყო და მონაწილეობას რუსთავის ისტორიული მუზეუმის არქეოლოგიური ჯგუფის გარდა მოხალისეები და სტუდენტებიც იღებენ. კვლევის პროცესში არქეოლოგიური ფაკულტეტის სტუდენტების ჩართვის მიზნით რუსთავის მერიამ თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტთან მემორანდუმიც გააფორმა. ივანე ჯავახიშვილის სახელობის სახელმწიფო უნივერსიტეტთან ქალაქის მერიამ გააფორმა მემორანდუმი და სწორედ ამ მემორანდუმის ფარგლებში არქეოლოგიურ ექსპედიციაში ჩართვის შესაძლებლობა ექნებათ სტუდენტებს. ეს იქნება ფაქტობრივად რუსთავის ციხის ახალი სიცოცხლის დასაწყისი და ვფიქრობთ, რომ როგორც თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის პროფესიულ-მასწავლებლები, ასევე მეტადრე სტუდენტები აქტიურად ჩაერთვებიან აი ამ ძალიან საინტერესო პროექტში. ჩვენთვის ძალიან კარგი შესაძლებლობა იყო, რომ ამ ექსპედიციაში მიგვეღო მონაწილეობა, გაგვემდიდრებინა ჩვენი საველე გამოცდილება და სხვათა შორის ეს საველე გამოცდილება იძლევა იმის საფუძველს, რომ ძალიან საკმაოდ დიდი თეორიული ცოდნა მივიღოთ.